ძიმე მდგომარეობაში იმყოფება, რატომ არის ხე სამთავრობო კლინიკაში მისი გადაყვანა? ესე იგი. დიახ. კი ბატონო, კი ბატონო. მე მინდა გითხრათ ჩემი მოსაზრება, რომ მე ამ თემაზე საუბარი შევწყვიტე. ეს არის ჩემი, ასე თქვათ, სალაპარაკო საკითხი და თემა, ვინაიდან პატიმრებზე განცხადებებს აკეთებს პენიტენციური სამსახური. იუსტიციის სამინისტრო. ჩვენ ყავთ მინისტრი ბრეგაძე, რომელსაც შეგიძლიათ დაუსვათ ნებისმიერი შეკითხვა, ასევე არსებობს პენიტენციური სამსახური. მათ მიმართეთ ნებისმიერი კითხვა და რა თქმა უნდა გაგცემენ აბსოლუტურად ამოწურავ პასუხებს. შემდეგ შეკითხვა. დიახ. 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 მე დღეს გავაკეთე ამის თაობაზე განმარტება, რომ თავრობის თაობაზე მე გამოვედი მოწოდებით, რომ რა თქმა უნდა ჩვენ დღეს უნდა დავაყენოთ ჩვენი ქვეყნის ინტერესები ყველაფერზე მაღლა. და მათ შორის ჩვენი ვიწრო პარტიული ინტერესები უნდა გადავწიოთ მეათე პლანზე, მე ასე ვიტყოდი. დღეს არის რეალურად ის დრო, როცა შეიძლება დავიწყოთ საუბარი გაერთიანებაზე. დავიწყოთ საუბარი მხოლოდ საქმეზე, ეკონომიკის განვითარებაზე, მოსახლეობის წინსვლაზე, კეთილდღეობაზე, აი ამ საკითხებზე და მთავრობის გეგმებზე მათ შორის. მე მზად ვარ აბსოლუტურად კონსტრუქციულ რეჟიმში ვითანამშრომლო ოპოზიციასთან მათ შორის. და მე მინდა ასევე ვთქვა, რომ ოპოზიციის, ასე ვთქვათ, ადგილი და ამ დებატების ადგილი არის პარლამენტი. მე მზად ვარ მთელი ჩემი შემადგენლობით, მთავრობის შემადგენლობით, ძალიან ინტენსიურ რეჟიმში მიიღო მონაწილეობა ამ დებატებში ოპოზიციასთან. ოღონდ საგნობრივ, შინაარსობრივ განხილვები. და რა უსაგნო და აბსოლუტურად არაფრის მომცემი და მოსახლეობისთვის უინტერესო დისკუსიები. ამის თაობაზე, დიახ, ამის თაობაზე და დეტალურ ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო გავრცელებს. შემდეგ შეგვიძლია. დიახ, დიახ. მე უნდა გავაკეთე კომენტარი, მიხელ საკაშვილის აღარ გავაკეთე კომენტარს. შემდეგ შეგვიძლია. დიახ. არგუმენტი არის ძალიან მარტივი. კი ბატონო. მე როგორც პრემიერ-მინისტრი, მთავრობის მეთაური, ვარ ვალდებული, რომ თითოეული მოქალაქის აზრი გავითვალისწინო. ჩვენი მოქალაქეების უმეტესობა არ ემხრობა სავალდებულო ვაქცინაციას. უფრო მეტიც, მსოფლიოს ქვეყნების აბსოლუტურ უმრავლესობაში არის ნებაყოფლობითი ვაქცინაცია დაწესებული. რისკ ჯგუფებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ დავარწმუნოთ ეს ადამიანები, აგერ შემთხვევით არის ის, რომ კერძოდ 60 წელს გადაცილებულებისთვის ჩვენ შემოგვაქვს დამატებით წამახარისებელი, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი, როგორიც არის პენსიონერებისთვის 200 ლარიანი დანამატი და სხვა უამრავი სხვა მექანიზმი, რაც ჩვენს ხელთ არის. სავალდებულო ვაქცინაცია არის ადამიანების არჩევანში უხეში ჩარევა. ადამიანების, ყველა ადამიანს, ყველა მოქალაქეს აქვს არჩევანის თავისუფლება. მე როგორც პრემიერ-მინისტრი უზრუნველყოფ, რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს თავისუფალი არჩევანის თავისუფლება. ორშაბათიდან ჩვენ ვიწყებთ აქტიურ კამპანიას, უფრო მანამდე სამის თაობას დეტალურად ვაცნობთ საზოგადოებას და ყველა დეტალი იქნება თქვენთვის ცნობილი. დიახ. დიახ. ხო, რაც შეეხება დესტრუქციულ ოპოზიციას, რა თქმა უნდა ჩვენ კარგად გვესმის, რომ მათთვის ძალიან მძიმე იყო მორიგი მარცხი. და დღეს თქვი და მინდა გავემეორო, რომ ის, რომ როდესაც მოსახლეობის უმრავლესობა რვაჯერ გეტყვის უარს არჩევნების გზით და გამარცხებს მართველი ძალა, აქედან მე ვფიქრობ რაღაც დასკვნა უნდა გამოიტანოს გონიერმა ადამიანმა და პოლიტიკოსმა.
და პასუხისგებლიანმა პოლიტიკოსმა. ეს ერთი. მეორე რასთავარია, რაც შეეხება მათ დესტრუქციულ გეგმებს, დამისთავობაზე მკითხეთ ალბათ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ დამისთავობაზე სამხედრო უსაფრთხოების სამსახურმაც გააკეთა დეტალური განმარტებაც, ბრიფინგიც იმ დოზით, რა დოზითაც შესაძლებელი იყო საზოგადოების ინფორმირება. ჩვენ კარგად ვიცით, რომ პატიმარი სააკაშვილის გეგმები არის აბსოლუტურად რადიკალური და ანტისახელმწიფოებრივი. და ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების წინააღმდეგ არის მიმართული თითოეული მისიის გეგმა და მოწოდება, რომელიც მისგან მომდინარეობს. და ჩვენ ამისთავობას დეტალური ინფორმაცია გვაქვს და ჩვენ სამსახურებს აქვს სრული ინფორმაცია ამისთავობაზე. რა თქმა უნდა, ჩვენი სახელმწიფო ამარჩევნებით კიდევ უფრო გაძლიერდა და ჩვენი მთავრობა კიდევ უფრო გაძლიერდა. ჩვენ არც ერთ დესტრუქციულ ძალას არ მივცემთ რაიმე პროვოკაციის მოწყობის საშუალებას. ყველა ადამიანს და ყველა ჯგუფს, მათ შორის პოლიტიკურ პარტიებს აქვთ, რა თქმა უნდა, შეკრების და გამოხატვის თავისუფლება მშვიდობიანი ფორმით. თუ ეს გასწდება კანონის პარაგრაფებს, რა თქმა უნდა, სახელმწიფო იქნება უკომპრომისო და ჩვენ არც ერთ ნაბიჯს არ დავიღებთ უკან. და რა თქმა უნდა, ყველა ასეთი ქმედება და მცდელობა დესტრუქციული ოპოზიციის მხრიდან შემოტანილი რაიმე ნებისმიერ დესტრუქციისა და ასე ვთქვათ პროვოკაციისა იქნება აღკვეთილი და ყველა იქნება სამაგალითოდ დასჯილი. ალბათ.